გისმენთ? ორსაძე და მიბარის მშობელი ვარ. ლუკას დედა ბრძანდებით? ხო, აბა მე რა ვთქვი, მშობელი ვარ ლუკას დედა. მობრძანდეთ, გელოდებოდით. დოდო სად არის? დოდო შობლებაშია. აბა მე ვინდა მიყვარდა. მე მინდოდა თქვენთან შეხვედრა. თქვენ? მე დოდოს ცვლივი დრო შობლებაშია. ანა. ნინო. სასიამოვნო ხართ. ლუკა როგორ არის? რატომ დამიბარეთ? საშიში არაფერია. მაინც რა დაშავა? დაშავა რა მე? არა, ისეთი არაფერი და ბრძანდი. აწყენინა მინმეს, უიპარა რა მე, დაჭრა ვიმე თუ რა? არა, დამშვიდდით. არა, მე მშვიდად ვარ, უბრალოდ მაინტერესებს რატომ დამიბარეთ. დაბრძანდით და ყველაფერს აკეხსნით. ლუკა ისე ვაქციის? დიახ. შეიძლება იქ დავრზე? რა თქმა უნდა. არ გაგიცინათ? ბატონო? ამ ყველაფერს უყურეთ და არ გაგიცინათ? იცით, სხვა დროს და სხვა ვითარებაში ლუკას სპექტაკლზე აუცილებლად გამეცინებოდა. ძალიან წუხვარ თუ ვერ ხვდებით, მე რომ არ უნდა გამცინებოდა. ლუკას ჩანთა გუშინ დარჩა. ეს კრივი რატომ აიკვია და არ ვიცი. რაღაცნაირი სპორტია. უხეში მე არ მომწონს. ძლიერი ხასიათი აქვს. პატარობიდან ასეთი იყო. ისე დაჟინებით მოგთხოვდა. რამეს? გთხოვდა. შეუძლებელი იყო არ შეგესრულებინა. თან დედის ერთადა კრივზეც იმიტომ შევიდა და დიდი ვახტები ძლიერი ვიქნები და დაგიცავო. ესეთი ხოსა ისე თემებზე დაგელაპარაკება ხანდახან მავიწნება რომ ბავშვია. ხო და დაელაპარაკეთ. გაარკვიეთ რა მოხდა გუშინ. გუშინ წინ ტურნირში გამარჯვა. ეს მოხდა. ზედმეტად აჟიტირებული ორად სამწუხაროდ გამომებარა. გასაგებია. აი ეს წერი დღეს დილით ნახე სამზარეულოში. მაციორზე იყო მიკრული. უხილავი კალმით წერია და ხვალ ბიოლოგიის მასწავლებელთან გამოცხადდი. არ გამრაზე. ცოტა ვიმაიმუნე. დროზე ადრე მოვიდა გუშინ სკოლიდან. სახლში მინდოდა და წამოვედიო. ვიფიქრე ის ადილებთ ერთად, მაგრამ იმ დროს ყოველთვის მოსწავლე ვიყავ. და ვერ ვისადილეთ. ცოტა ხანში თავი შემოყო და მითხრა წავედი ველოსიპედით უნდა გავისეინო მანიშნა. წავიდა. რამოდენიმე წუთში რაღაც ხმა გავიგე, უცნაური ხმა. ეხლა კი ვიცი რა არის, მაგრამ მაშინ ვერაფრით ვერ მივხვდი, ვერაფერს ვერ ვიმსგავსე, რა იყო არ ვიცი რაღაცა და აინგრა, აფეთქდა, ჩამოვარდა თუ რა არ ვიცი და ვიჯექი და ველოდებოდი გაგზელებას. ხო ყველაფერი კარგადა? არა, არა. პირიქით ყველაფერი ძალიან ცუდად არის. ეზოდან რომ გავიდა. ველოსიპედიდან ჩამოვიდა და ქუჩაზე უნდა და გადასვლა. რამოდენიმე თვის წინ ჩვენი არკის წინ ის გააკეთეს ის დახაზეს. ზებრა? ზებრა. და ამ ზებრაზე უნდა და გადასვლა. მაგრამ საიდან ხცუცებ მანქანა გამოვარდა დიდი სიჩქარით. დაიჭახა და ადგილზე მოკა. ის ვიდეო რომ აჩვენოთ. კიდევ ერთხელ შეგიძლიათ?